საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო განაგრძობს კორუფციასთან ბრძოლისთვის სასარგებლო ინტერნეტ რესურსების განვითარებას. ამჯერად განახლება შეეხო companyinfo.ge-ს, რომელიც ჩვენმა ორგანიზაციამ 2014 წელს საჯარო რეესტრის ბაზაზე შექმნა. companyinfo-ს გამოყენებით უწინდებურად შეგიძლიათ მოიძიოთ ინფორმაცია კომპანიების მფლობელებსა და მათ დირექტორებზე. ამისთვის უნდა გადახვიდეთ კომპანიებისა და ადამიანების ძიების განყოფილებაზე. დღეიდან კი ვებგვერდს ემატება ახალი ფუნქცია, რომლის გამოყენებით შეგიძლიათ მოძებნოთ კავშირები კომპანიებსა და ადამიანებს შორის. მაგალითად, ვთქვათ, გვაინტერესებს არის თუ არა ბიზნეს კავშირი ირაკლი ღარიბაშვილსა და ფონდ ქართულს შორის. ამისთვის ადამიანის ველში ვწერთ სახელსა და გვარს ან პირადობის ნომერს, ხოლო კომპანიის ველში ვწერთ ორგანიზაციის დასახელებას ან საიდენტიფიკაციო კოდს და ვაჭერთ ძებნას. შედეგად ვებგვერდი ვიზუალურად წითლად გვაჩვენებს ამ სუბიექტს შორის კავშირს და ასევე მათ ყველა მოქმედ ან წარსულში არსებულ ბიზნეს კავშირს. ამ შემთხვევაში კავშირი პირდაპირი იყო, თუმცა ზოგჯერ სუბიექტები რამდენიმე ადამიანის ან კომპანიის გავლით არიან დაკავშირებულნი. ასეთი კავშირის დასადგენად უნდა გამოვიყენოთ ძიების ფენები. თითოეული ფენა აფართოებს ძიებას ერთი სუბიექტის მოშორებით. მაგალითად, თუ ვეძებთ კავშირს ირაკლი ღარიბაშვილსა და ბიძინა ივანიშვილს შორის, შედეგი ჩანს მეორე ფენაზე. ველების დამატებით ან წაშლით კავშირის მოძებნა შეიძლება ნებისმიერი კომბინაციით, მხოლოდ ადამიანებს ან მხოლოდ კომპანიებს შორის. ასევე არ არის აუცილებელი მხოლოდ ორ სუბიექტს შორის ვეძებოთ კავშირი. ძიება ასევე შესაძლებელია მხოლოდ ერთი სუბიექტით. მაგალითად, ვთქვათ, გვაინტერესებს რა ბიზნეს კავშირები აქვს პარლამენტის წევრ გოჩა ენუქიძეს. ვეძებთ მხოლოდ მას და ვირჩევთ სასურველ ფენას. შედეგად გამოდის ამ ადამიანთან დაკავშირებული კომპანიებისა და ადამიანების ქსელი. ნაცრისფერი ხაზი წარსულ კავშირს აღნიშნავს. ხოლო ნაცრისფერი კომპანია აღნიშნავს, რომ იგი ლიკვიდირებულია. თითოეულ კომპანიაზე დაჭერით, მარცხენა მხარეს გამოდის ინფორმაცია ამ კომპანიის შესახებ. უფრო კონკრეტულად, მეწილეები და დირექტორები, კომპანიის მონაწილეობა სახელმწიფო შესყიდვებში და ინფორმაცია პოლიტიკური შემოწირულობების შესახებ. ამასთან გამოტანილი ინფორმაცია გადაბმულია ჩვენს სხვა საგამოძიებო ვებგვერდებზე. Tender Monitor G-ზე, რომელიც შეიცავს ინფორმაციას სახელმწიფო შესყიდვების შესახებ, და Political Donations G-ზე, სადაც მოცემულია პოლიტიკური შემოწირულობების მონაცემთა ბაზა. ანალოგიურად, ადამიანზე დაჭერითაც გამოდის ინფორმაცია ამ ადამიანის ბიზნესებზე. ამასთან შემოწირულობებისა და შესყიდვების არსებობა ვიზუალურად არის მინიშნებული. ჩვენი ბაზით სარგებლობისას გაითვალისწინეთ, რომ განახლება პერიოდულად ხდება და შესაბამისად აქ მოპოვებული ინფორმაცია ყოველთვის უნდა გადაამოწმოთ საჯარო რეესტრის ოფიციალურ ვებგვერდზე. ეს იყო მოკლედ companyinfo-ს ახალი კავშირის საძიებო ფუნქციის შესახებ. ვებგვერდის განვითარება გრძელდება, ამიტომ გთხოვთ მოგწერათ ხარვეზები, შენიშვნები და იდეები. სხვა სასარგებლო ვებგვერდების შესახებ ვიდეო ინსტრუქციები შეგიძლიათ იხილოთ transparency.gr მისამართზე. გისურვებთ წარმატებას კორუფციასთან ბრძოლაში.